საქართველოში თითქმის 9.5 მილიონი ფერმერია. ევროკავშირი მათ მხარს უჭერს ევროპის სამეზობლო პროგრამის სოფლისა და სოფლის მეურნეობისთვის ემპარდის მეშვეობით. ახლა ვეცდები გაჩვენოთ ციფრების დახმარებით თუ რას საქმიანობს ემპარდი. საქართველოში ფერმერების უმრავლესობას სჭირდება ცოდნის გაღრმავება და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. ემპარდი მათ მხარს უჭერს ფერმერთა 60 საკონსულტაციო ცენტრის დაარსების დაფინანსებით. Фермерების ნაწილმა კოოპერატივები ჩამოაყალიბეს. Сул ენპარტის დახმარებით სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 1000-მდე კოოპერატივი დაარეგისტრირა. აქედან 200 კოოპერატივი იღებს ენპარტის ფინანსურ და ტექნიკურ დახმარებას, მათ შორის ცოდნის ამაღლების კურსით, რათა ისინი გახდნენ ბიზნესზე ორიენტირებული ერთობები და გაზარდონ კოოპერატივის წევრების შემოსავალი. Აღნიშნულ მხარდაჭერას ევროკავშირი სხვადასხვა საშუალებებით ახორციელებს. Საბოლოო ჯამში საუბარია საქართველოსთვის 52 მილიონიან მხარდაჭერაზე ევროკავშირის მიერ. აღნიშნული თანხის ნაწილი პირდაპირ გადაეცემათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მხარს უჭერენ კოოპერატივებს. ასევე ამ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი გადაეცემა სახელმწიფოს, ბიუჯეტის მხარდაჭერის სახით, რომლის მეშვეობითაც სახელმწიფო ახორციელებს საკონსულტაციო ცენტრების დაფინანსებას. Ასევე ფინანსდებიან FAO, UNDP და სხვა ორგანიზაციები. სოფლის მეურნეობის სამინისტროს გაძლიერების მიზნით. ეს ყოველივე საბოლოო ჯამში გააუმჯობესებს ფერმერების ცხოვრებას. ენპარტი. უკეთესი აგროწარმოებისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის.